თითქმის ორი კვირა გავიდა, რაც ცეკვავენ ვარსკვლავების საიუბილეო მეათე სეზონი, დაუვიწყარი სეზონი დასრულდა. დღემდე რაღაც ცეკვებზე ხალხი ჯერ კიდევ ლაპარაკობს. Да и მეორებს ილეთებს. სამწარამ. აჰა. პროექტი მართლაც წარმატებული აღმოჩნდა, როგორც ჩვენთვის, ასევე ძალიან ბევრი წვლილისთვის და ერთი გამორჩეული წვლილი მინდა მოვიწვიო ახლა სტუდიაში, თიმ მაჭავარიანი და ერეკლე გირგვლიანი. მოგბრძანდით, შემოდით მოგვიყევით, როგორია ცხოვრება ცეკვავენ ვარსკვლავების შემდეგ. როგორ შეიცვალა ან არ შეიცვალა რაგენატრება? მოგბრძანდით. ეს წვლილი გამორჩეოდა რაღაცნაირი, აი, შეხმატკივლობით თუ როგორ თითქმის, ვიზუალური და ჰარმონიული. კი, ძალიან ეხმებოდით ერთმანეთს. პარტნიორობა ძალიან ბევრს ნიშნავს. აი, ჩვენ გამოგვიცდეთ წამყვანობაშიც ესე არის, რომ აი, ძალიან დიდია მნიშვნელობანია ენერგეტიკა, ხო? კი, ნამდვილად. სულ სხვა კითხვა მქონდა პირველი მომზადებული, მაგრამ ეხლა რომ შემოხვედით, ამ ცეკვების პროცესში რამდენი კილო დაიკელი რო არ თქვა, იმიტომ რომ ნახევარი, იმიტომ რომ ნახევარია, კი. 7 კილო დავიკელი და ვაუ, ეს არჯიშის დაწყურებაა თუ სტრესის? ორივე ერთად დარწმუნებული ვარ. ესეც ხო არისო, რომ აი ბარემ ამ ამბავში ვარ და მიზეზიც მაქვს რომ დავიტყო. არა, ხოთ შეიძლება ეს ამაზე არ მიფიქრია საერთოდ, როცა დაიწყო პროექტი. უბრალოდ მე თვითონ გამაფრთხილეს, რომ აი რაც არ უნდა ყველაზე ცუდი საკვებით მიირთვა, მაინც დაიკრა წონაში და შვენი. მაგრამ ეს ცეკვავენს ვლაპშნა გავიდეთ. ცეკვათანაბედნიერებს თანახდუნებს ყველაფერი და აი თანაბედნიერებს ესე ბოლომდე მოდი მაგას აი ბედნიერების ამბავი ხო, ცალკე განვიხილოთ. ჯერ მაინტერესებს ამბობენ, რომ პოპულარობა არის ისეთი, აი ნარკოტიკივით ცუდი შედარება შეიძლება, რომ მეორე ადამიანს სულ გენატრება ეს, სულ გაკლია. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სოციალურ ქსელებში ძალიან პოპულარული ხართ, ალბათ ცეკვავენ ვარსკვლავების სცენის მტვერი კიდე სულ სხვა არის, ხო? გასაკვირველია, სულ სხვა არის, იმიტომ რომ ნახვადობა იზრდება ბევრად, უკვე ტელეეკრანებიდან გიყურებს მაყურებელი და სულ სხვა სეგმენტზე არის გათვლილი ტელევიზია. აქედან გამომდინარე, ბევრად უფრო მეტმა ხალხმა გამიცნო. და კი, გეთანხმები, ნაკანაკლისი გაქვს რაღაცა. ჯერჯერობით არა. ძალიან დაბილია. კი, ერეკლე, თის აქ როგორი მიჯი, ანუ იცით, კონდა მეკითხა და ალბათ ყველაზე კარგად თქვენ იცით, მაგრამ აი რო ვადანებთ, ხო თვალ სოციალურ ქსელში. ძალიან ქარიზმატულია, გადაარეულია, ძალიან ენერგიული, აი თითქოს რაღაც და თითქოს ძნელია მასთან ეს პარტნიორობა, იმიტომ რომ გონია რომ სოთ არის მენს უბრალო და აი გონია რომ აი წინ მიდის და მიდის. ასე არის, აი რამდენად როგორ შეეწყე და როგორ აი შენ მისქვეშ როგორ მოაქცია ზეგავლენის? მარტივი არ იყო, იქიდან გამომდინარე რომ თავიდანვე ადვილად შევეწყვეთ ხასიათებში ერთმანეთს. არ გაგვიჭირებს, სამშაბო პროცესი რთული არ იყო, იმიტომ რომ ხვდებოდით რომ ვთქვა რაღაცა ვერ უგებდით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ბევრ რამეში ვარჯიშის დროს. მაგალითად. აი ამ ფონს მაგალითად შეგო შესაძლებელია? კი, სხვათა შეიძლება და მართლა ძალიან გულშემატკივრობდით, მაგრამ ხე როგორ არ ვთქვა, სულ მეშინოდა რომ ეს ბიჭი არ დაჭრას თქო რაღაც მომენტში. აი დაუჭრია. ხა ბოლო პასადობლეზე იყო. აღმოჩნდა საბედის წერო. ბო, წინა დღისით ვაივამდე ერთი დღით ადრე დამჭრა, ასე ვთქვა, მაგრამ ამ თვე ნახევრის მანძილზე არანაირი ინციდენტი არ ქონია, თუმცა ხო ბოლო ცეკვაზე ისე მოხდა რომ ფრჩხილიც ავიტეხე და ერეკლეს ვენა აყარა ოპტიმურად. იმიტომ რომ ბოლო ცეკვაზე ძალიან მოვინდომეთ ასე. ეს დიდებული ცეკვა იყო. ნამდვილად შეხედეთ, ცოტა დაჭრა მოუხდა კიდევაც ასე გონი. დრამატიზმი შემატა. არანაირი ინციდენტი არ ქონია თიმახსანა, თუმცა ჩვენ ვიცით საბოლოო ჯამში კარტები გაიხსნა და ვიცით თქვა ჩენი ტრამვის შესახებ, რომელიც გქონდა ნამდვილად სერიო, ვინც რომც არ გქონდეს გამოვლილი ნეკნის მოტეხილობა, ანუ უკვესმის გაწარვა თავდაშელაღებული უნდა. ხო, თავდაშელაღებული, ნუ ძალიან დიდი ტკივილი აქვს ამას და რატო დამალე, რატო გააგრძელე ბოლომდე? ეს საერთოდ როგორ დაგემართა? ხო, და მე ხო ვეთქვი. როგორ მოხდა და ეს იყო დაახლოებით მეოთხე კვირა, მეოთხე ლაივი იყო და რეპეტიციის დროს, როდესაც მე დაერეკლე ვდგავდი ტანგოს, აქეთ ამხარე უკვე დაბეჟილი მქონდა ისედაც წინა ცეკვიდან გამომდინარე და რაღაც აზიდვა მქონდა გასაკეთებელი და ამ აზიდვის დროს ცოტა ზედმეტად მომიჭირა ხელი. აა, გაუტეხე. აჰა. ხო, იქიდან გამომდინარე რომ წინა ცეკვა ისეთი იყო, ცოტა ტრამვული კონტენტი ვისებეთ მე-13 ტურში და აქეთანაწილი მარცხენა მხარე ძალიან დაებეჟა. აჰა. და ტანგოზე და მარჯვენათი დაგეჭირა. შენც უნდა მოგეტეხა მე ნეკნი, იმიტომ რომ ნეკნი ადამიანი ვარ, რაღაცა ხო იცი მაინც ისე. ბობოქარი
საბოლოო ჯამში ნეკნის მოტეხილობა ღირდა ამ შოუთ. კი ხო? კი, იმიტომ რომ ისე მოხდა ყველაფერი, შემდეგ უკვე ჩემი შემართებაც გაორმაგდა აქედან გამომდინარე და წეღანი კითხე კიდევაც რატომ არ თქვითო. არ გვინდოდა რომ ხალხზე რაღაც ტიპის მანიპულაცია მოგვეხდინა ამით. ცოტა უისაწყლები რო არ ყო. ეს ჩემი აზრით გმირული გადაწყვეტილება, არ გამოიყენო ის შესაძლებლობა, რაც თავისთავად მოგეცა და არ გქონდა სურვილი რომ მოახდინო მანიპულაცია თუნდაც ხალხზე. შიგნითაც არიცოდა ძალიან ბევრი. ჟიური მიცოდა? ჟიური არ ვიცი, იცოდა თუ არა, თუმცა პროდიუსერმა და რეჟისორმა იცოდნენ და ქორეოგრაფებმაც იცოდნენ, იქიდან გამომდინარე, რომ ცეკვები ისე უნდა დაედგათ, რომ უარესი რაღაც არ მომხდარიყო. ჟიური რამდენად იცოდა, არ ვიცი. აჰა, ძალიან საინტერესო. ერეკლე, შენ თამა კითხვა. აი, ადევნებ ახლა ხო თვალს ადამიანებს, რომლებიც არ არიან პროფესიონალი მოცეკვავეები და როგორ ფიქრობ, აქვთ მათ შანსი გადვეინაცვლონ, ანუ ბავშვო, აქაც სადონ ბედი პროფესიონალურ დონეზე? ალბათ ეს უკვე დამოკიდებული ადამიანზე და ინდივიდზე, როგორ მიუდგება ასე ვთქვათ საქმე. ბოლო შემთხვევაში თვითონ მქონდა ეს საუბარი და იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ არის ტიპაჟურად ესეთი მებრძოლი ხასიათის ასე ვთქვათ, ადვილად გამოვიდა, იმიტომ რომ აი თუნდაც ნეკნის შემთხვევაში საერთოდ სპორტსმენებს გვიჭირს, არ ვიცი, ეს არის ესეთი ტრამვა, როცა უბრალოდ წვეთ ცეკვას და აღარ აგრძელებ იმის გამო, რომ ტკივილი იმ დონეზე მაღალია, რომ უბრალოდ შეუძლებელია ამ ტკივილის ცეკვა. მთელი რამდენი 9 ლაივის განმავლობაში გამაყუჩებლებით ცეკვა და მართლა მე თვითონ ცოტა შოკში ვიყავი იქიდან გამომდინარე, რომ ხვდები რადონის ტკივილია, თან გაბზარული არ არის, მოტეხილია და ოჩო. ახლაც იგრძნობა სხვათა შორის გამოწვევა. ძლიერი ხელი მაქვს შენ. შენ ხო ძლიერი. აი ამიტომ მოდი შენთან გადმოვალ კითხვით ხო? თული თუ არა, ან განიხელავ თუ არა იდეაში, რომ აი დაშო ცეკვასაც ასე ვთქვათ. გავაგრძელებ? ხო. ჯერ უნდა დავასვენო ნეკნი ყოველ ვარიანტში, იმიტომ რომ მე იქ შემომთავაზეს, არა, უფრო სწორედ რეკომენდირებული ასე იყო ექიმებიც, რომ მოვიდნენ და რომ გვესაუბნენ. გვესაუბრეს, იყო ესეთი რაღაც ნათქვამი, რომ იყო შესაძლებლობა, რომ არასწორად გაკეთებული მოძრაობის დროს ეს გატეხილი ნეკნი შევიდა და ფილტვში, რაც იწევს. კი, ვიცით, ხო, ხო, წარმოგიდგენია. აქედან გამომდინარე, მირჩიეს, რომ დამენებებინა საერთო თავი და გამოსულიყო პროექტიდან, მაგრამ მე ძალიან თავზე ხელაღებული ვარ. ჯერა რა ისტორიას მოვისმინე. აქედან გამომდინარე, ჯერ უნდა დავასვენო ყოველ ვარიანტში, სადღაც 6 კვირა უნდა დავასვენო. შემდეგ შესაძლოა გავაგრძელო. ერეკლე, ბევრ კონკურსში მიგიღია მონაწილეობა, მაგრამ მეგაშოუ სულ სხვა, ხო? აი შენ და პოპულარობა ეხა როგორ ხართ? იმიტომ ვიცებ, აფეთქდა ეს ყველაფერი, სუპერ პოპულარული გახდა. აი ეხა როგორ ცხოვრობ? თუ გენატრება ის ყველაფერი? ორ მხრივი გრძნობა. ალბათ პროექტის დასაწყისში ვერ წარმოვიდგენდი, როგორც დაიწყეთ, იმას თუ გადავხედავთ და განვიხილავთ. დაბალი ქულებით დაიწყეთ, შევახსოვროთ. ალბათ დაახლოებით მედათი მე-4, მე-5 ტურზე ვთვლიდით ჩვენ თავს, რომ всё, ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთეთ და უნდა წავიდეთო, მაგრამ მე პროცესთან ერთად ყველაფერი მოვიდა. ორ მხრივი გრძნობაა, იქიდან გამომდინარე, რომ ახალია ჩემთვის ეს ყველაფერი ძალიან. მანამდე თუ თქვათ სატურნირო ხასიათის გასვლები მქონდა, ეხლა უკვე რაღაც ფართომასშტაბიან მეგა შოუში ყველაფერი სხვანაირად არის. ხალხის ყურადღება, ყურადღების ცენტრში ყოფნა ერთ მხრივ ძალიან სასიამოვნოა, მეორე მხრივ ცოტა დამძაბველი. მაინც რომელი ჯოდაი ტურნირი და ცოტა უფრო რაღაცნაირად კულუარულად თუ აი? აი ალბათ მე ორივეში უპოულობ ჩემ თავს. ერეკლე, პოპულარობა ახსენა ნათიამ, რომელიც ამ პროექტმა უდავოდ მოგიტანათ, თისაც კიდევ ერთხელ მეაფინის მიუხედავად, რომ ისედაც ძალიან აქტუალური იყო სოციალურ ქსელში, მაგრამ ახლა რაც ცეკვავენ ვარსკვლავები დასრულდა და პრინციპში პროექტის განმავლობაშიც პოპულარული გახდა უკვე თქვენი წყვილი. სულ ერთად ხართ მეტნაკლებად, გადაიზარდა როგორც ჩანს მეგობრობაში და მაინტერესებს აი, აბა თუ დამაცდით. ჩემი კითხვა დამისრულა ყურში პროდიუსერმა. თვითონ ვიკითხავდი მაგას, გადაიზარდა მეგობრობაში. და ეს მეგობრობა რამეში ხომ არ გადაიზარდა? მე ეს მინდოდა მეკითხა. ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს ერთმანეთთან, იქიდან გამომდინარე, რომ პროექტის მანძილზე 24/7 მართლა ერთად ვატარებდით დროს. მე მგონი დილიდან დაღამებამდე დარბაზში ვიყავით და ძალიან შევეჩვიეთ ერთმანეთს. ძალიან გავუგეთ ერთმანეთსაც და ძალიან კარგი მეგობრები ვართ.
ძალიან, მაგრამ აუცილებლად უნდა დავკონკრეტდე კიდე გოდიში. თუ არ გვიდა ამაზე საუბარი, ეს პროდიუსერის სამბავი არ არის. საკმაოდ სტრესული იყო შენთვის პროექტი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რასაც ხედავდით და რაც ჩვენთვის სტრესთან ასოცირდება გარდა ამისა, ვიცით რომ პირად ურთიერთობაშიც ჰქონდა გარკვეული რაღაცა. მაგრამ ფიზიკური ტრავმა არ ჰქონია, იყო სხვა ტრავმა. ეს რამ გამოიწვია? შენმა ჩართულობამ პროექტში თუ შენი და ერეკლეს ასეთ მოსახლეობა? არა, ეს არ გამოუწვია ჩემი და ერეკლეს ასეთ სიახლოვეს. ეს მოხდა დასაწყისშივე, როდესაც პროექტი დაიწყო და მაშინ მე და ერეკლე ფაქტორად არც ვცნობდით ერთმანეთს იმდანად კარგად, რომ რამე დაგვერქვა ჩვენი ურთიერთობისთვის. ეს გამოიწვია იმან, რომ მე გადავწყვიტე, რომ ჩემი კარიერული ზრდა განმეხორციელებინა და ჩემი პარტნიორი ვერ შეეგუა, ესე ვთქვათ, მარტივად რომ დავასახელო. ხო, ну, ხო, ყველაფერზე თან სახელის დარქმევა ასე უცხებ და არ არის მაინც ადვილი, ასე რომ მაგრამ მე ვიტყოდი რომ ძალიან უხდებით ერთმანეთს შემდეგ. ხო, თუმცა ეს ყველაფერი, ну, თქვენი რასაცაა, თავის თავს აგნებავთ მაშინ და არ ვიცით რა წგინდათ ის. ხო, საკმელზე უნდა ვისაუბროთ კიდევ, იმიტომ რომ ჩვენ ვიღაცა ხშია. საკმელზე უნდა ვისაუბროთ. საკმელზე საუბარი. ის თი ძალიან კარგი კულინარია, როგორც ვიცი და ვიცი. ვაი ხო, ხო. ჩვენ ხმარობენ ბარა. ზუსტად ეგ თემაა. ხო, ну, საკმაოდ ისე. ოჯახი გთხოვს რომ მოამზადო კერძები. რა არის შენი ყველაზე ისეთი კერძი, ტოპ კერძი რა გაქვს? ტოპ, ალბათ ინდური სამწარეულო. ოღონდ არ არის მარტივი ამბავი ნამდვილად. მიყვარს ძალიან ის ქოქოსის რძის გამოყენება, ყველაფერში მიყვარს აბსოლუტურად. და მთელი ოჯახი რა ელოდებოდა შენ გაკეთებულ საკვებს? ჯერ არა. ჯერ არა. და ჯერ მე თვითონ. და რა ელოდები ისე ძალიან საინტერესო ხარჩოს უფრო თუ ინდურს? არა, ხარჩოს არის. აგი სინჯავს მის გაკეთებული კერძები. ერთადერთხელ დაბადების დღეზე გამიკეთა ტირამისუ. და მართლა ასეთი ხელია? ხო. ვაუ. პოპულარობის თემას მინდა დაუბრუნდეს სულ ორი წამით. ერეკლე, თი კიდე მიჩეულია, იმიტომ რომ ამდენი ხანია სოციალურ ქსელებში ძალიან პოპულარულია, 166000 რაღაცა ფოლოვერი ყავს. იცვლება ეს რაღაცა ძალიან მალე იცვლება. ხო. და აქ მარტო ის ხალხი არ არის, ვისაც მოწონს და ვინც გულებს უგზავნის, ხო? არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან უხეში კომენტარები შეიძლება, ხო, გამოირჩეოდნენ. აი შენს შემთხვევაში, თქვენს შემთხვევაში თქვენ ხომ არ ხართ შეჩეულია ესეთ წნეხს საზოგადოების მხრიდან? არის ეს ჰეითერებს, რასაც ეძახიან, ყოფილა ესეთ შემოტევა? არა, ეს ზეწოლა ჩემი მისამართით იყო, რამოდენიმე კომენტარი იყო, თუ არ ვცდები ესეთი, რაც მე წავიკითხე და დამინახე, უბრალოდ მე თვითონ არ ვარ ისეთი ტიპი, რომ ამაზე რაღაც ვთქვათ ესეთი დიდი გამომახვილო ყურადღება. მე თვითონ მედათი ვქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი და ქონდა დაგატრენინგათი. არა, პირიქით იყო ეს ყველაფერი, პირიქით. ჩემზე უფრო მოქმედებს სხვათა შორის კი კომენტარები ვიდრე ერეკლეზე და როგორც კი ცოტათი ცუდხასიათზე ვარ ხოლმე ესე ტელეფონში, ეს ერეკლე გადმომხედავდა და ტელეფონი გადადეკვერცე. და საინტერესოა, შენ შეგიძლია ასწავლო ინფლუენსერობა, შენ ასწავლო ცეკვა და ნუ ესე სოფელიც აშენ. სოფელიც აშენდება. აუცილებლად ნუ შევეხოთ ბავშვებს. შევეხოთ. ხო, სამი შვილი ყავს, ხო? აი წარმოუდგენელი, მე არ ვიცი ნამდვილად ასაკი შენი, მაგრამ აი ჩემთვის არის პატარა გოგო, ძალიან ლაღი, მხიარული და სულ მართლა ეს შევციცინა ასე ვთქვათ ეკრანიდან და ეს ბავშვები როგორ მიუდგნენ ამ პროექტს? ამ ხელა ჩართულობას ითხოვ და სად იყვნენ ამ დროს ბავშვები და ხო არ იყო თუნდაც ოჯახში ეს რაღაცა განხილვის და კრიტიკის მიზეზი? არა, განხილვის და კრიტიკის მიზეზი არ ყოფილა. ჩემი ყოფილი მეუღლე ძალიან გამგებიანი აღმოჩნდა ამ სიტუაციაში და არა მხოლოდ ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ძალიან კარგი мама არის და ბავშვები პროექტის მანძილზე იყვნენ мамასთან. და ვცდილობდი რომ მომეყვანა ხოლმე ლაივებზე, მაგრამ მხოლოდ ორჯერ მოახერხე, იქიდან გამომდინარე რომ მათი ძილის რეჟიმი არ ემთხვეოდა უბრალოდ ჩვენს გრაფიკს. შემატკერობდა, ხდებოდნენ? კი, სახლიდან ყოველთვის ხულ შემატკერობდნენ. მე ეს ტელეფონით ქონდა განხილვები და საუბრები, აბა როგორ მოგეწონა, აბა რა მოგეწონა, რა არ მოგეწონა და ბოლოს ფინალზე მოიყვანეს სამივე და ჭკუაზე არ იყვნენ ისეთი ქონდა. ქონდა ჩენიშნები? აი რა მოგეწონა, რა არ მოგეწონას კონტექსტში. აი ნიტამ იტირა ჩემო უფროს მაგოგო, სხვა შეიძლება ბოლო ლაივზე იტირა, იმიტომ რომ უნდოდა რომ მანქანა მომეგო. და არ გაპატია რა ვერ მოიგე. ხო, მე უცხერდი ეპრიზების გარეშე არ დარჩენილა მაინც თქო და ნუ მე ცოტა დამშვიდა. აი მართლა მეტეს, აი როგორ გაფასა გას ყველა შულს უნდა რომ დედა მოიგოს, მაგრამ აი რაღაც ესეთი კომენტარები თუ ქონდათ, რომ აი რაღაცა არ მოეწონა. არა, ხოთ შორის ერთადერთი სამივესგან რაც მესმოდა იყო ყოველთვის ის, რომ ჩვენც გვინდა რომ ვიცეკოთ და მივიღოთ მონაწილეობა რომ გავიზრდოთ. ერეკლე, შენი მისია უკვე გაიზრდა.
ვიზარდა და სერიოზულად. ანცად ვარ მიიღონები. მოსწავლეები და ემ. კი, ნამდვილად ასე არის. Ну, და აღნიშნოთ ისიც, რომ ნამდვილად არ დარჩენილ ხარ უსაჩუქროთ და საკმაოდ კარგი პრიზები მიიღე და მადლობა ამისთვის ჩვენს პროექტზე ვარსკვლავების, რომელიც მე პირადად ერთი სული მაქვს 11 სეზონს როდის დაიწყებს და იმედი მაქვს ერეკლე და შენ უკვე გიხილავ და გიხილავ ყველა სეზონს. სამწუხაროდ მე ვეღარ მიხილავ. ნახოთ რა იცი რა ხდება. იცა პროექტის ესაა ამას. ჯერ და შეიძლება პროექტში თუ არა ზოგადად საცეკვაო კარიერაში გიხილოთ. და ბაქია პარკეზე გიხილოთ უკვე ტურნირებზე ერეკლესთან ერთად. არა, არა, პარკეზე ტურნირებზე ჩემი ასაკი არ მიწყობს მაგისტრის ხელს ნამდვილად. აჰა. სამოყვარულო დონეზე მაინც არის. მაქვს ასეთი კითხვა. არსებობენ ადამიანები, მე ვარ ასეთი, ნუცაც დაახლოებით ასეთია, მაგრამ თავის თავზე ნუც ამ თქოს კი ბატონო, რომლებსაც ძალიან უჭირთ ცეკვა. შეიძლება მუსიკას აღვიქვამდე კარგად სმენა. მეც ვარ, ხა მაგრამ მე ვარ ასეთი. მეც. ანუ ახ სამი ხე. შეშან ნაპოტი. ხო. ასეთ დროს შესაძლებელია თუ არა რომ აი მხოლოდ ტექნიკის ხარჯზე როცა ადამიანს ნიჭის ნატამალი არ გააჩნია რაღაცა მაინც ასწავლო ისეთი რომ ითქვას რომ ცეკვავს ეს ადამიანი. კი, რა თქმა უნდა, ზამბერ მაგალითია ამისი, ზოგადად ჩვენ სპორტშიც და ისედაც. აი, სხვა შორის კიევში უფრო არის ეს ტენდენცია, საქართველოში არა რომ 30 წელს, 35 წელს გადაცილებული ქალები, რომლებსაც ძალიან დიდი სურვილი აქვთ რომ იცეკონ, მოდიან. მე მქონდა თერაპიაა საუბარი. ხო, მე მქონდა ამის გამოცდილება, ვმუშაობდი ესეთ ხალხთან და იყვნენ ორი შემთხვევა აქ ნიჭიერები და ისეთები, რომლებსაც უნდათ შესწავლა უბრალოდ არ უწყობთ. და უნიჭო. ხეული არ ვიცი. კი ბატონო. აი ერთი უნდა ვთქვა ბოდი შეერეკლე, აუცილებლად უნდა ვთქვა რომ მე ისეთ დონეზე ვერ ვცეკვავ რომ ნათია ორველაშვილი ჩემთან შედარებით არის მინიმუმ ხუაკინ კორტესი. კარგი, არ უნდა ეს თავის დამცირება და რაღაცები უნიჭოთა შორის პირველი მე ვარ მაგამავში.